საღამო მშვიდობის ძვირფას ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5:35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2320 ტირაჟს და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია, დღესაც გაზრდილია და შეადგენს 103,948 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 41,000 ლარს გადააჭარბა და ეს უილდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. დაველოდოთ პირველ ბურთს და ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 30. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. ნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ პირველი რიცხვი არის 30. ყურადღებით გადამოწმოთ თქვენი შემოხაზული რიცხვები თქვენს ბილეთებში. ამასობაში მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 10. 30 და 10, ორი რიცხვი უკვე ცნობილია. დაველოდოთ მესამე ბურთსაც. და მაშასე მესამე რიცხვი არის 34. 30, 10 და 34. მეოთხე ბურთის ჯერია, ვხედავ რომ მწვანეა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 25. გადავიმეორებ. 30, 10, 34 და 25. ნახოთ რა იქნება მეხუთე ბურთი. და ბოლო და გადამწყვეტი ციფრი არის 5. ახლა კი თუ მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 30, შემდეგ 10, 34, 25 და 5. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი გათამაშების კომბინაცია. იმედი მოგვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება გაქრა. 103,000 ლარის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად, ამისათვის უნდა ეწვიოთ ჩვენ საიტს loto.gr, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. აი ეს თანხა. ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 520 გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ველოცავთ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5:35 ოქროს ბურთი აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.